აკმაყოფილებს ჩვენს იმედებს, აჩენს ფუჭმოლოდინებს. მისი იარაღი ჩვენი შიშები და ემოციები. დეზინფორმაცია შეუძლია შეცვალოს შენი გადაწყვეტილებები. შენი ბედი შეცვალოს მთელი ქვეყნის მომავალი. ნუ გაავრცელებ ვირუსს, გაწყვიტე ჯაჭვი. გაწყვიტე ჯაჭვი. გაწყვიტე ჯაჭვი. ყველა ახალი ამბავი გადაამოწმე აქ. მარიამ ვაშაძე მოამბე 12-ზე და 15 საათზე. კიდევ ერთხელ მოგესალმებით, მოამბეს 15 საათზე მარიამ ვაშაძე წარმოგიდგენთ, გამოშვებაში თქვენ ნახავთ. კორონავირუსის კიდევ 6 ახალი შემთხვევა საქართველოში, როგორია ეპიდემიოლოგიური ვითარება ქვეყანაში. მინისტრის საათი პარლამენტში, თავდაცვის მინისტრის წლიური ანგარიში და დეპუტატების შეკითხვები. სიახლე ტელესკოლაში ხვალიდან ყოველ შაბათ-კვირას საქართველოს პირველი არხი განათლება მოსწავლეებს ახალ შესაძლებლობებს შესთავაზებს. საზოგადოებრივი თავშეყრის ადგილებში, ტრანსპორტსა და რესტორნებში დადგენილი წესების და სტანდარტების კონტროლი მკაცრდება. წესების დარღვევის შემთხვევაში კი გამოყენებული იქნება კანონით დადგენილი ჯარიმები. ამის შესახებ გადაწყვეტილება საკოორდინაციო საბჭოს დღევანდელ სხდომაზე მიიღეს, რომელიც ვიდეო კონფერენციის ფორმატში გაიმართა. ასევე ფართოვდება იმ პირთა წრეც, რომელთაც სავალდებულო PCR ტესტირება პერიოდულად ჩაუტარდებათ. საკოორდინაციო საბჭოს გადაწყვეტილებებს დეტალურად ახლა თათია ტაბეშაძე გაგვაცნობს. ღია ეთერში, თათია გისმენთ. საკოორდინაციო საბჭომ ვიდეო კონფერენციის ფორმატში დღეს შეაჯამა ქვეყანაში არსებული ეპიდემიოლოგიური ვითარება და მიიღო გადაწყვეტილება, რომ სარესტორნო სივრცეებში, თავშეყრის ადგილებში, ასევე სარეკრეაციო ზონებსა და ტრანსპორტში არსებული რეგულაციების შესრულების კონტროლი გაამკაცროს. ასევე გაიზრდება PCR ტესტირების რაოდენობაც. ჩვენ მეტი დეტალის გასაგებად ვესაუბრეთ დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის ხელმძღვანელს ამირან გამყრელიძეს და მისი განცხადებით, ის რაც ბოლო დღეების განმავლობაში ხდებოდა ქვეყანაში ტრანსპორტსა და სარესტორნო სივრცეებში მიუთითებს იმაზე, რომ ადამიანები არ იცავენ დისტანციას. ამ ფონზე კი ბოლო მონაცემებით ქვეყანაში ინფიცირების ყავს 4 ისეთი ინფიცირებული, რომელთაც წყარო არის დაუდგენელი. ჩვენ ასევე ვესაუბრეთ ამირან გამყრელიძეს იმასთან დაკავშირებით, როგორ მოხდება კონტროლის გამკაცრება და მან თქვა, რომ ამ მხრივ იმუშავებს სპეციალური ორგანო და ასევე ამ პროცესში ჩართულები იქნებიან მოხალისეები. რაც შეეხება PCR ტესტირებას, მან თქვა, რომ გაიზრდება იმ ადამიანთა სია, რომელთაც ჩაუტარდებათ ტესტირება. ამ სიაში პირველ რიგში მოხვდებიან, რა თქმა უნდა, ის ადამიანები, რომელთაც ექნებათ ტემპერატურა და ხველა და ასევე კონკრეტული პროფესიის წარმომადგენლებიც. საუბარია მოწოდებაზე, გამიგეთ, რომ ის რეგულაციები, რაც დაწესებულია, აღვასრულოთ და თუ არ სრულდება შესაბამისი საჯარიმო სანქციები, ამაზეა საუბარი. საჯარიმო სანქციები უფრო ქმედითად ამოქმედდეს. ერთი არის, ვისაც ევალება და მან უნდა შეამოწმოს, იგივე ვისაც დაჯარიმების უფლება აქვს. მეორე, იგივე თქვათ, წამოვაყენეთ ჩვენ წინადადება, რომ მოხალისეები მეტად გამოვიყენოთ ახალგაზრდობა ამაში. აი, იგივე წითელი ჯვარი, იგივე თქვათ, სტუდენტები მაღალი კურსის, სერიოზული პასუხისმგებლობა ჩვენი ჯანდაცვის მუშაკების. პირველ რიგში იგივე ჩვენი დაავადებათა კონტროლის ცენტრის, რომ სწრაფად აღმოვაჩინოთ, ანუ ტესტირება გავაფართოვოთ და ვაფართოვებთ. ჩვენ ასევე ვესაუბრეთ შრომითი ინსპექციის ხელმძღვანელს ბექაფერაძეს, რომელიც ამბობს, რომ ხვალიდან ქვეყნის მასშტაბით გავლენ ინსპექტორები და დაიწყებენ როგორც მაღაზიების, ასევე სარესტორნო სივრცეების შემოწმებას. მისი ინფორმაციით, აქამდე მხოლოდ რეკომენდაციების გაცემა ხდებოდა, ახლა კი უკვე ამუშავდება საჯარიმო სანქციები. ხვალ უკვე დაიწყება კონტროლის მექანიზმები, ინსპექტორთა ჯგუფები სხვადასხვა სექტორული მიმართულებით განახორციელებენ შემოწმებებს და იმ შემთხვევაში თუ იქნება გამოვლენილი დარღვევები, ბუნებრივია შესაბამისი სანქცირება იქნება გამოყენებული. რესურსი ნამდვილად არსებობს. ფაქტობრივად ჩვენ პირველი ეტაპი ეს იყო მაქსიმალური პრევენცია, მაქსიმალურად ინფორმაციის მიწოდება, ხოლო მომდევნო ეტაპზე უკვე ჩვენი მოტივი არ არის ბუნებრივია რომ ვინმე დავაჯარიმოთ, მაგრამ ინფორმაცია მიწოდებულია, ყველას აქვს რეკომენდაციები, ხელმისაწვდომია აბსოლუტურად
მივაწოდოთ ყველა საშუალებით, მათ ასევე ინფორმაცია მივაწოდეთ SMS-ების საშუალებით და ეხლა უკვე გეგმიურ მონიტორინგს განახორციელებთ. დღეს დილით ოფიციალური მონაცემებით ბოლო 24 საათის შესაბამისად 9 ახალი ინფიცირებული ყავდა ქვეყანას და სულ ცოტა ხნის წინ კიდევ გახდა ცნობილი, რომ 6 ინფიცირებული დაემატა რესპუბლიკურ საავადმყოფოს. მადლობთ, თათიეს თათია ტაბეშაძე იყო და როგორც თქვენ მოისმინეთ და მეც გეტყვით, ცოტა ხნის წინ რესპუბლიკურ საავადმყოფოში კორონავირუსის კიდევ 6 ახალი შემთხვევა დაფიქსირდა. ჩვენ ველოდებით კლინიკაში ოფიციალური კომენტარის გაკეთებას და გამოშვების სრულობისას პირდაპირ ჩართვა შემოგთავაზებთ. მანამდე კი განვაგრძობთ გამოშვებას. კორონავირუსის 2 ახალი შემთხვევა დაფიქსირდა შიდა ქართლში, COVID-19 გორსა და კასპში დაუდასტურდათ მოქალაქეებს. დეტალებით ნინო ფისაძე ჩაგვართვება. ახლა პირდაპირ ეთერში ნინო გისმენთ. დიახ, მარიამ, COVID-19-ის ახალი დადასტურებული შემთხვევა უკავშირდება გორში მცხოვრებ 47 წლის ქალს. ამ შემთხვევაში ინფიცირების წყარო ცნობილი არ არის და ეპიდემიოლოგები აგრძელებენ მუშაობას. ინფიცირებული ქალი არის ემბავუდის გორის ფილიალის თანამშრომელი და 8 პირი მასთან პირდაპირ კონტაქტში მყოფი არის გადაყვანილი უკვე თვითიზოლაციის რეჟიმში. დღეს დილიდან კი მაღაზია არის უკვე დაკეტილი. ინფიცირებული ქალი ბოჭორიშვილის კლინიკაში ბრონქიტის დიაგნოზით 21 მაისს იქნა შეყვანილი. პირველი ტესტირება მას გაუკეთდა 31 მაისს, თუმცა პასუხი იყო უარყოფითი და მან 3 ივნისს დატოვა ბოჭორიშვილის კლინიკა. რამდენიმე დღის განმავლობაში კი როგორც დაავადებათა კონტროლის ცენტრში განაცხადეს, ის მკურნალობას განაგრძობდა უკვე სახლის პირობებში და 11 ივნისს გახდა საჭირო უკვე განმეორებითი ტესტირების ჩატარება და როგორც გითხარით, აი ამ დროისთვის ინფიცირებული ქალი არის ბოჭორიშვილის კლინიკაში და 8 პირი არის გადაყვანილი მასთან პირდაპირ კონტაქტში მყოფი თვითიზოლაციის რეჟიმში. რაც შეეხება მეორე ინფიცირებულს, რომელიც კასპში მცხოვრები 67 წლის ქალია, ის არის რესპუბლიკური საავადმყოფოს თანამშრომელი სანიტარი. ამ შემთხვევაში კლასტერი არის ცნობილი და ინფიცირების წყარო არის რესპუბლიკური საავადმყოფოს მედდა. გორში ქალბატონს, რომელიც არის 47 წლის, დაუდასტურდა კორონავირუსზე დადებითი შედეგი. ამჟამად დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრი შიდა ქართლის განყოფილების თანამშრომლები და ადგილობრივი მუნიციპალური საზოგადოებრივი ჯანდაცვის ცენტრის თანამშრომლები ღრმა ეპიდკვლევას აწარმოებენ, იღებენ ნიმუშებს, 8 პირი გადაყვავს თვითიზოლაციაში გორში. რაც შეეხება კასპშიც დადასტურებული გვაქვს ერთი შემთხვევა, ქალბატონი არის 61 წლის, იქაც მიმდინარეობს ღრმა ეპიდკვლევა, ნიმუშების აღება და თვითიზოლაციაში კასპში გადაყვავს 5 პირი. დადასტურებული COVID-19 შემთხვევებიდან შიდა ქართლიდან არის დადასტურებული 12 შემთხვევა და როგორც გითხარით, ბოლო 2 ახალი შემთხვევა უკავშირდება გორსა და კასპში მცხოვრებ ქალბატონებს. მადლობთ ნინო ფისაძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში. ერთ ახალ პაციენტს დაუდასტურდა კორონავირუსი. დღეს თბილისის ზღვის ჰოსპიტალში სლუგარის ლაბორატორიაში გაგზავნილი 27 ნიმუშიდან ერთი დადებითი და ერთი საეჭვო პასუხი მიიღეს. COVID ინფიცირებული 50 წლამდე მამაკაცია და იგი საერთაშორისო გადაზიდვების მიმართულებით მუშაობდა. მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა საშუალო სიმძიმისა. რაც შეეხება პაციენტს, რომელზეც საეჭვო პასუხი მიიღეს, ის 30 წლამდე მამაკაცია, მას საზღვრის კვეთის ისტორია არ აქვს. ორივე მათგანი უკვე მცხეთის ჰოსპიტალში გადაიყვანეს. თბილისის ინფექციურ საავადმყოფოში კი ამ დროისთვის 38 COVID ინფიცირებული მკურნალობს. კლინიკაში გუშინ 2 პაციენტი გამოჯანმრთელდა. სამედიცინო დირექტორის განცხადებით, 2 პაციენტის მდგომარეობა ამ ეტაპზე მძიმეა და დაავადების პროგრესირება შეინიშნება. ქუთაისის ინფექციური საავადმყოფოს COVID-19 ინფიცირებული 2 პაციენტი დაემატა. ახალგაზრდა ცოლ-ქმარს ბაქოში მოგზაურობის ისტორია აქვს. ისინი კლინიკაში წყალტუბოს საკარანტინე სივრციდან გადაიყვანეს. კლინიკის მთავარი ექიმის ინფორმაციით მათი მდგომარეობა საშუალო სიმძიმისა. ამ დროისთვის ქუთაისის ინფექციურ საავადმყოფოში კორონავირუსით ინფიცირებული 7 პაციენტი მკურნალობს, 2 კი საეჭვო სიმპტომებით ბუქსირებულ პალატებშია მოთავსებული. მათ ლაბორატორიული კვლევა ჩაუტარდებათ. 24 საათის განმავლობაში მყავს 2 ახალი პაციენტი, ცოლ-ქმარი, საშუალო ასაკის, მათ აქვთ მოგზაურობის ისტორია, აზერბაიჯანიდან ჩამოვიდნენ
მოხვდნენ საკარანტინო ზონაში და რამდენიმე დღის მერე ვითარდათ რესპირატორული მოვლენები, გაიღო სათანადო ანალიზები და დაადგინდა COVID ინფექცია. ამჟამად 7 პაციენტი წერს COVID ინფიცირებული კლინიკაში, ყველას აქვს საზოგადოებთან მოგზაურობის ისტორია. თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის მეათე კორპუსის დასუფთავების სამსახურის ერთ-ერთ თანამშრომელს კორონავირუსი დაუდასტურდა. უმაღლეს სასწავლებელში აცხადებენ, რომ ამ ეტაპზე გავრცელების წყარო უნივერსიტეტის თანამშრომელთა შორის არ დადასტურდა. მცირეა იმ პირთა რაოდენობაც, ვისაც ინფიცირებულთან სამსახურებრივი კავშირი ჰქონდა. ყველა მათგანი თვით იზოლაციაში გადაიყვანეს და ტესტირება უტარდებათ. ამასთან მეათე კორპუსში სადეზინფექციო სამუშაოები კიდევ ერთხელ ჩაატარეს. პირდაპირი კონტაქტი იყო 2, მხოლოდ 2 და ისინი თვით იზოლაციაში იმყოფებიან. ამასთან დამატებით ირიბი კონტაქტი, ანუ უშუალო კონტაქტი არა, მაგრამ გარკვეული ირიბი კონტაქტი გამოიკვეთა 10 ადამიანთან და ეს პირებიც იზოლაციაში იმყოფებიან. ის ამ ეტაპზე შემიძლია დადასტურებით გითხრათ, რომ თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში და წყარო აღმოჩენილი არის. რთული მდგომარეობა არ არის, თუმცა გარკვეული დოზით მას აღენიშნება თამდევი დაავადებები და შესაბამისად მაინც საყურადღებოა. სამხრეთში ბოლო დღეღამის განმავლობაში კორონავირუსით 13 ადამიანი გარდაიცვალა და ინფიცირების 612 ახალი შემთხვევა გამოვლინდა. ჯანდაცვის უწყების ინფორმაციით კიდევ 4 ინფიცირებულის გარდაცვალების მიზეზი სხვა დაავადება გახდა. ოფიციალური სტატისტიკით სომხეთში გარდაიცვალა სულ 344 COVID ინფიცირებული, ქვეყანაში რეგისტრირებულია 15000-ზე მეტი შემთხვევა. სომხეთის მთავრობამ საგანგებო მდგომარეობის რეჟიმი 13 ივლისამდე გაახანგრძლივა. რუსეთში ბოლო 24 საათში კორონავირუსის 8987 ახალი შემთხვევა აღრიცხეს. საერთო ჯამში ეპიდემიის დაწყებიდან დღემდე ქვეყანაში COVID-19 511,000-ზე მეტ ადამიანს დაუდასტურდა. ბოლო დღეღამეში გარდაიცვალა 183 პირი, ხოლო სულ ეპიდემიის პერიოდში გარდაცვლილთა რიცხვმა 6715 შეადგინა. თურქეთში კი ბოლო ერთ დღეში კორონავირუს 17 ადამიანი ემსხვერპლა. ქვეყანაში კორონავირუსით ინფიცირების 987 ახალი შემთხვევა გამოვლინდა. ეპიდემიის დაწყების შემდეგ თურქეთში კორონავირუსი 174,000-ზე მეტ ადამიანს დაუდასტურდა. გარდაიცვალა 4763. აზერბაიჯანში ბოლო ერთ დღეში კორონავირუსით ინფიცირების 352 ახალი შემთხვევა გამოვლინდა. აზერბაიჯანის მთავრობის ოპერატიული შტაბის ინფორმაციით ბოლო ერთ დღეში ქვეყანაში COVID-19 6 ადამიანი ემსხვერპლა. აზერბაიჯანის სამედიცინო ტერიტორიული ერთეულების მართვის განყოფილების უფროსის განცხადებით ინდიკატორები ეპიდემიოლოგიური მდგომარეობის გაუარესებაზე მიუთითებენ. მსოფლიო მასშტაბით COVID-19-ით ინფიცირებულთა რიცხვმა 7,5 მილიონს გადააჭარბა, მათგან 3,5 მილიონზე მეტი უკვე გამოჯანმრთელდა, 420,000-ზე მეტი კი დაიღუპა. დიდ ბრიტანეთში კორონავირუსის შედეგად ბოლო 24 საათში 151 ადამიანი გარდაიცვალა, საფრანგეთში კი მეორე დღეა დაღუპულთა რიცხვი 30-ზე ნაკლებია. ეპიდემიის დაწყების შემდეგ ქვეყანაში ახალი ტიპის კორონავირუსით 29346 ადამიანი გარდაიცვალა. ლეტალური შედეგების რაოდენობით საფრანგეთი მსოფლიოში მეხუთე ადგილზეა. 40,000 გადააჭარბა მსხვერპლთა რიცხვმა. ბრაზილიაში ბოლო ერთ დღეში COVID-19 30,412 ადამიანს დაუდასტურდა. 951 ადამიანი დაიღუპა ბოლო ერთ დღეში COVID-19-ით. ამერიკის შეერთებულ შტატებში ეპიდემიის დაწყების შემდეგ ქვეყანაში კორონავირუსის მსხვერპლთა რიცხვმა 113,000 გადააჭარბა. საქართველოს პარლამენტმა პირბადი სტარების სავალდებულო წესთან დაკავშირებით საკანონმდებლო ცვლილებები მესამე მოსმენით დაამტკიცა. კანონპროექტს 73 დეპუტატმა დაუჭირა, მხარი წინააღმდეგი არც ერთი იყო. ცვლილებები ძალაში პრეზიდენტის ხელმოწერის შემდეგ შევა. ცვლილებების მიხედვით პანდემიის ან ეპიდემიის დროს დახურულ საჯარო სივრცეში პირბადი სტარების წესის დარღვევა გამოიწვევს ფიზიკური პირის დაჯარიმებას 20 ლარით, ხოლო პირბადის არ მქონე პირის დახურულ საჯარო სივრცეში დაშვება გამოიწვევს დახურული საჯარო სივრცის მფლობელი იურიდიული პირის ინდივიდუალური მეწარმის დაჯარიმებას 500 ლარით. ასევე 20 ლარიანი ჯარიმა არის გათვალისწინებული საზოგადოებრივი ტრანსპორტით, მათ შორის მეტროპოლიტენით და ასევე ტაქსით გადაადგილებისას პირბადის სტარების წესის დარღვევაზე. კანონპროექტით დაკონკრეტდა, რომ პირბადის სტარების წესს მოსახლეობის ჟამთლობის დაცვის მიზნით საქართველოს მთავრობის მიერ განსაზღვრული სამინისტრო დაადგენს. გარდა ამისა, მოქალაქეებს, რომელთაც პირბადის სტარება ჟამთლობის მდგომარეობის გამო არ შეუძლიათ, საშუალება ექნებათ სამედიცინო დაწესებულებებს მიმართონ, შესაბამისი ცნობა აიღონ, საჭიროებისამებრ წარადგინონ და 20 ლარით აღარ დაჯარიმდებიან.
ჩვენი ვალდებულება ჩვენ საზოგადოებას ყველა მოუწოდოთ, რომ პირბადის ტარება არის სავალდებულო და ჩემი თხოვნა და მოწოდება იქნება ყველა პარლამენტის წევრის მიმართ, რომ ვატაროთ პირბადე. ჩვენ უნდა ვიყოთ მაგალითი ჩვენი საზოგადოებისთვის, როდესაც ჩვენ საზოგადოებას მოუწოდებთ პირბადის ტარებაზე, პირველ რიგში ჩვენ მივცეთ მაგალითი ამისთვის. ამიტომ მე გუშინაც გავაჟღერე ეს პოზიცია, რომ მოხდეს კაცრი ადმინისტრირება ასევე პარლამენტის წევრებთან მიმართებაში პირბადის ტარების წესის დაცვის. პარლამენტში თავდაცვის მინისტრს უსმენენ ირაკლი ღარიბაშვილი კანონმდებლობის წინაშე მინისტრის საათის ფორმატში წლიური ანგარიშით წარსდგა. მინისტრი დეპუტატების შეკითხვებსაც უპასუხებს, კანონმდებლების შეკითხვებს ამწუთებში სვამენ. უფრო კონკრეტულად, რაზე გაამახვილა ყურადღება თავად ირაკლი ღარიბაშვილმა გამოსვლაში, თევნა მანაგაძე გვეტყვის, თევნა გისმენთ. თავდაცვის მინისტრმა საკუთარი გამოსვლა დაიწყო საგარეო და საშინაო საფრთხეებზე საუბრით. ირაკლი ღარიბაშვილმა ქვეყნის მთავარ გამოწვევად დაასახელა რუსული ოკუპაცია და განაცხადა, რომ ქართული ოცნების ხელისუფლებამ წინამორბედებისგან მემკვიდრეობად მიიღეს უმძიმესი უსაფრთხოების გარემო და სწორედ ამიტომ ქვეყანა ამ დრომდე ებრძვის ბორდერიზაციას. მინისტრმა თქვა ისიც, რომ საოკუპაციო ძალების სამხედრო ბაზების არსებობა საფრთხეს უქმნის რეგიონის უსაფრთხოებას. ირაკლი ღარიბაშვილმა საპარლამენტო ტრიბუნიდან ისაუბრა ქვეყანაში არსებულ დესტრუქციულ ძალებზეც და თქვა, რომ ისინი მათი ქმედებები, მათი უპასუხისმგებლო ქმედებები ბოლო პერიოდში ქვეყანაში იწვევს რყევებს. ირაკლი ღარიბაშვილმა ამ მიმართულებით ისაუბრა თავდაცვის სამინისტროსთან მიმართებაში და თქვა, რომ დესტრუქციული ძალები ავრცელებენ დეზინფორმაციას მიზან მიმართულად იმისათვის, რომ დაკნინდეს როგორც თავდაცვის ძალების იმიჯი, ასევე მინისტრის პოლიტიკური იმიჯი. მინისტრმა თქვა, რომ დესტრუქციული ძალები თავდაცვის სამინისტროს წინააღმდეგ მას შემდეგ გააქტიურდნენ, რაც პანდემიის პირობებში ქართველმა ჯარისკაცებმა წარმატებით იმუშავეს. საქართველოს წინაშე დღეს არსებულ უმთავრეს გამოწვევად რჩება რუსული ოკუპაცია. ჩვენ წინა ხელისუფლებისგან მემკვიდრეობით მივიღეთ ურთულესი უსაფრთხოების გარემო და ყოველდღიურად გვიწევს ეგრეთ წოდებული ბორდერიზაციასთან გამკლავება. უმნიშვნელოვანეს გამოწვევას წარმოადგენს საქართველოს საზღვრების სიახლოვეს მაღალი სიზუსტის და დიდი სიშორის სახმელეთო საზღვაო და საჰაერო ბაზირების სარაკეტო კომპონენტების არსებობა. საქართველოს ოკუპირებული ტერიტორიებზე განლაგებული საოკუპაციო ძალების სამხედრო ბაზები, კერძოდ მე-7 და მე-4 სამხედრო ბაზები და რეგიონის გამალებული მილიტარიზაცია არღვევს ძალთა ბალანსს და საფრთხეს უქმნის რეგიონის უსაფრთხოების გარემოს. გარე საფრთხეების გარდა ჩვენ ქვეყნის შიგნით განსაკუთრებით ბოლო პერიოდში ხედავთ სხვადასხვა დესტრუქციული ძალების გააქტიურებას. ქვეყანაში რყევები ძლიერდება მათი უპასუხისმგებლო ქმედებებით, რომელთა ერთ-ერთ მიზანს წარმოადგენს მაღალი რეიტინგის მქონე ხელისუფლების და საზოგადოებაში მაღალი ნდობის ავტორიტეტული ინსტიტუციების დასუსტება. პრაქტიკულად უწყვეტ რეჟიმში მიმდინარეობს თავდაცვის სამინისტროს როგორც უსაფრთხოების სექტორის ერთ-ერთი ფუნდამენტური უწყების დისკრედიტირების მცდელობის კამპანია. მასში ჩართული ძალები არ ერიდებიან მდარე ხარისხის დეზინფორმაციის ტირაჟირებას. რიგ შემთხვევაში დეზინფორმაციის კამპანია უხამს ფორმებსაც იძენს. სამხედრო ფეხსაცმლის, კვების, ფორმის, ჩოხების, საათების თუ სადეზინფექციო ხსნარის შეძენის საკითხებით მანიპულირებით. ჩვენში განსაკუთრებულ შეშფოთებას იწვევს თავდაცვის უწყებაში განხორციელებული და მიმდინარე წარმატებული პროექტების წინააღმდეგ მიმართული კამპანია, რომლის საბოლოო მიზანს წარმოადგენს თავდაცვის უნარიანობის მოშლა და საბრძოლო სულისკვეთების დაქვეითება. აღნიშნული მიზანმიმართული კამპანია განსაკუთრებით გაძლიერდა თავდაცვის ძალების მიერ კორონავირუსის გავრცელების პრევენციის მიზნით ქვეყნის მასშტაბით თავდაცვის ძალების მხრიდან გამოვლენილი მაღალეფექტური რეაგირების ფონზე. დესტრუქციულმა ძალამ განიზრახა თავდაცვის სამინისტროს როგორც ერთ-ერთი წარმატებული უწყების და მისი ხელმძღვანელობის იმიჯის დაკნინება. საბოლოო ჯამში დესტრუქციული ძალების მიერ თავდაცვის ძალების და პირადად ჩემს წინააღმდეგ მიმართული დისკრედიტაციის კამპანიის მიზანია მოსახლეობის თვალში ქართული ჯარის როგორც მნიშვნელოვანი სახელმწიფო ინსტიტუტის იმიჯის დაკნინება, რაც ავტომატურად იწვევს საბრძოლო სულისკვეთების დასუსტებას და ერთ-ერთი მთავარი იდეის და მიზნის ჩრდილო-ატლანტიკური ალიანსის ოჯახში გაწევრიანებისთვის დამატებითი ბარიერების შექმნას და საბოლოო თავდაცვის უნარიანობის მოშლას.
ირეკლი ღარიბაშვილმა საპარლამენტო გამოსვლისას ისაუბრა საგარეო მიმართულებაზეც. მან განაცხადა, რომ საქართველო არის ნატოს ღირსეული მოკავშირე და პარტნიორი, ასევე ქართველი ჯარისკაცებს დიდი დამსახურება აქვს საერთაშორისო სამშვიდობო მისიებში და საქართველოს ხელისუფლება ყველაფერს აკეთებს იმისათვის, რომ გახდეს ქვეყანა ნატოს წევრი. ირეკლი ღარიბაშვილმა დღეს ისაუბრა საქართველო ამერიკის ურთიერთობებზეც და თქვა, რომ ქვეყნებს შორის არსებული თანამშრომლობა არ ყოფილა ისეთი, როგორც არის დღეს. მინისტრმა საპარლამენტო ტრიბუნიდან ისაუბრა იმაზეც, თუ რას აკეთებს თავდაცვის სამინისტრო იმისათვის, რომ თავდაცვის ძალების კვალიფიკაცია ამაღლდეს და განვითარდეს ქართული ჯარი. როგორც მინისტრი ამბობს, ქართული ჯარის მომზადების დონე განსხვავებული არის 10 წლის წინანდელ მომზადებასთან და როგორც ის ამბობს, ეს მომზადება არის უფრო ბევრად მეტად ძლიერი. მინისტრმა ისაუბრა როგორც სამხედროების სოციალურ გარანტიებზე, ასევე მათ აღჭურვაზეც და თქვა ის, რომ დეზინფორმაცია ვრცელდებოდა ქართველი ჯარისკაცების აღჭურვასთან დაკავშირებით, თუმცა როგორც ირაკლი ღარიბაშვილი ამბობს, ქართველი ჯარისკაცების ფორმა არის მაღალი ხარისხის და შეესაბამება საერთაშორისო სტანდარტებს. ქვეყნის დამოუკიდებლობის ისტორიაში პირველად ჩვენი ჯარი სრულად მარაგდება ქართული გაუყინავი საქონლის და ღორის ხორცით. ასევე გეტყვით, რომ რა თქმა უნდა ერთ-ერთი მთავარი გამოწვევა იყო ხარისხიანი ეკიპირება ჩვენი ჯარისკაცების, მათი ფეხსაცმელი და უნიფორმა. ასევე თავდაცვის ძალების 29 წლიანი ისტორიის განმავლობაში პირველად სამხედროები გერმანული წარმოების ლოვას და ჰაიქსის მიერ დამზადებული ზამთრის და ზაფხულის სამხედრო ფეხსაცმლით იქნებიან სრულად უზრუნველყოფილნი. პროცესი უკვე დაწყებული და თვის ბოლოს დასრულდება, ხოლო საშემოდგმა ზამთრის პატინგები ფეხსაცმლები შემოვა სექტემბერში. მე მინდა ზოგიერთ ასე ვთქვათ დესტრუქციულ ადამიანებს და ძალებს უთხრა, რომ ეს თემა გახდა სპეკულაციური და დაბალი ფასი განაპირობა სწორედ ჩვენმა წარმატებულმა მოლაპარაკებებმა, პირდაპირ მოლაპარაკებებმა ყოველგვარი შუამავლების გარეშე. მოგეხსენება, თქვენ ნახეთ, იხილეთ, რომ შევცვალეთ უნიფორმების სტანდარტი ჯარში და დღეს ჩვენი სამხედროების აღწევათ უმაღლეს ხარისხის ქსოვილისგან დამზადებული და ცოტა გამძლე უნიფორმა, სწორედ ის ხარისხი, რომელიცაც უზრუნველყოფილი არის ნატოს წევრი ქვეყნების, მათ შორის ამერიკის ჯარი. ჩვენი გეგმა რომ საწარმო გამოუშვას ქართული წარმოების მაღალი ხარისხის უნიფორმა, სამხედრო ყოველდღიური სააღლომო და ასე შემდეგ ფორმები. ასევე გაცნობებთ, ზურპარს დეპუტატებო, რომ ჩვენ კიდევ ერთ პრობლემა გადაუწყვეტეთ ჯარისკაცებს, ეს იყო სადაზღვევო კომპანია, სადაზღვევო პაკეტი, რომელიც საგრძნობლად გავაუმჯობესეთ. პარლამენტში მინისტრის საათის ფორმატში დეპუტატები ამ წუთებში ირაკლი ღარიბაშვილს მიმართავენ კითხვებით. ყველაზე მეტი კითხვა დასვეს საპარლამენტო უმრავლესობის წევრებმა, არ აქტიურობდნენ დამოუკიდებელი დეპუტატები, მათი მხრიდან დაისვა მხოლოდ 3 კითხვა. რაც შეეხება საპარლამენტო ოპოზიციას, დღევანდელ ხდომას პოლიტიკური ბოიკოტის ნიშნად არესტირებიან ნაციონალური მოძრაობისა და ევროპული საქართველოს წარმომადგენლები. მადლობთ თეონა, პარლამენტიდან თეონა მანაგაძე გვერდთვებოდა. პარლამენტმა საგანმანათლებლო პროექტ ტელესკოლასთან დაკავშირებით მაუწყებლობის შესახებ კანონპროექტი მესამე მოსმენით დაამტკიცა. კანონპროექტს მხარი 77-მა დეპუტატმა დაუჭირა. კანონპროექტის გათვალისწინებით აკრძალულია ადმინისტრაციული ორგანოს, პოლიტიკური პარტიის, თანამდებობის პირის და საჯარო მოსამსახურის მიერ მაუწყებლის დაფინანსება, აგრეთვე მისი მომსახურების შესყიდვა და მაუწყებლის პროგრამების მომზადების ან და ეთერში გადაცემის პირდაპირ ან ირიბი დაფინანსება ან თანადაფინანსება. გარდა ადმინისტრაციული ორგანოს მიერ დაფინანსებული საგანმანათლებლო, კულტურული, საზოგადოებრივი უსაფრთხოებისა და მართლწესრიგის დაცვასთან დაკავშირებული პროგრამებისა. აღნიშნული ცვლილებების შესაბამისად საზოგადოებრივი მაუწყებლის დაფინანსება აკრძალული იქნება პოლიტიკური პარტიის, თანამდებობის პირის და საჯარო მოსამსახურის მიერ, თუმცა დაშვებული იქნება ადმინისტრაციული ორგანოს მიერ. საქართველოს პარლამენტმა საზოგადოებრივი მაუწყებლის სამეურვეო საბჭოს წევრობის კანდიდატთა შესარჩევის საკონკურსო კომისიის შემადგენლობას დაამტკიცა. შესაბამის დადგენილებას პარლამენტმა 80 ხმით დაუჭირა მხარი. შესაბამისად კომისიის შემადგენლობაში არიან ეკა ხოფერია, სოფო ნარჩემაშვილი, მარიამ გოგოსაშვილი, თორნიკე გურული, დავით ცხადაძე, მაკო ჯაუშვილი, ერმილე მესხია, ანიკ იკნაძე და გიორგი ნონიაშვილი. ამასთან საზოგადოებრივი მაუწყებლის სამეურვეო საბჭოს წევრობაზე გამოცხადებულ კონკურსში მონაწილეობის სურვილი 10 კანდიდატმა თქვა პარლამენტის ვებგვერდზე გამოქვეყნებული ინფორმაციის თანახმად ესენი არიან: ზაზა აბაშიძე, თამარ ამაშუკელი, ნათია კაპანაძე, გრიგოლ მურღულია, ბონდო მძინარაშვილი, ოთარ შაურშაძე, დოდო შანავა, კონსტანტინე ჩლაიძე, ნინო ჯალაგანიძე და ზაურ ხალილოვი.
მიხეილ სააკაშვილის გამო უკრაინასთან ურთიერთობა საფრთხე არ შეექმნება. ამის შესახებ საგარეო საქმეთა მინისტრმა უკრაინის ელჩის საგარეო უწყებაში დაბარების შემდეგ განაცხადა. დავით ზავკალიანი ამბობს, რომ ყოფილი პრეზიდენტის განცხადება საარჩევნო კანონმდებლობის დარღვევაა და დიპლომატიისგან სააკაშვილის პოზიციის დოკუმენტურად წარმოდგენა ითხოვეს. შეგახსენებთ, რომ მიხეილ სააკაშვილმა განაცხადა, რომ არ აპირებს მშვიდად უყუროს საქართველოს განადგურებას და საბოლოო მოსპობას, ნამდვილად ვიქნები ბრძოლის წინა ხაზზე, ამბობს მიხეილ სააკაშვილი. გვაჩნია, რომ მისი ეს განცხადება იყო საარჩევნო კანონმდებლობის დარღვევა, გამომდინარე იქიდან, რომ ჩვენი კანონმდებლობა გრძალავს უცხო ქვეყნის მოქალაქის ჩარევას საარჩევნო პროცესში. თხოვე დოკუმენტალურად წარმოადგინოს თუ რა პოზიცია უკავია, რადგანაც ჩვენ ბუნებრივია ჩვენი სტრატეგიული ურთიერთობებიდან გამომდინარე ვერ დაუშვებთ, რომ ამ ერთი ადამიანის გამო, რომელიც არის მსჯავრდებული და ძებნილი, ჩვენ სტრატეგიულ პარტნიორობას რაიმე საფრთხე შეექმნას. უკრაინის პრეზიდენტის განცხადებით მას არ ეშინია, რომ მიხეილ სააკაშვილი ოდესმე მის წინააღმდეგ ბრძოლას დაიწყებს, რადგან ის მისი მეგობარი არასდროს ყოფილა. ერთ-ერთ გამოცემასთან ინტერვიუში ზელენსკიმ თქვა, რომ ოდესის ყოფილი გუბერნატორის კანდიდატურას რეფორმების საკითხებში ვიცე-პრემიერის თანამდებობაზე განიხილავდა, თუმცა სააკაშვილს ფრაქცია ხალხის მსახურმა მხარე არ დაუჭირა. ზელენსკიმ ასევე განმარტა, რომ მან უკრაინული პასპორტი სააკაშვილს დაუბრუნა, რადგან ეს სამართლიანი იყო. ჩვენ შევხვდით მიხეილ სააკაშვილს. მან თქვა, მე მინდა დაგეხმაროთ. იყო რამდენიმე შეხვედრა. იგი რამდენჯერმე მოვიდა სხვადასხვა რჩევებით. ეს იყო ადეკვატური რჩევები. მან იკითხა, სად მხედავთ მე და მე ვუთხარი მას, მინდა რომ თქვენ თვითონ მოიფიქროთ, ნახოთ თქვენი სტატუსი. მე მას შევთავაზე, შეგიძლიათ ჩემთან მოსვლა როგორც რეფორმების მრჩეველი. მან თქვა, ეს არ არის ჩემი დონე. ქუთათელაძის მკვლელობის საქმეზე გიორგი ჭანტურია სასამართლომ უდანაშაულოდ ცნო, ხოლო იარაღის უკანონო ტარებისთვის 6 წლით თავისუფლების აღკვეთა მიუსაჯა. მკვლელობის საქმეს რუსთავის საქალაქო სასამართლოს მოსამართლე მადონა მაისურაძე თითქმის 2 წლის განმავლობაში განიხილავდა. გიორგი ჭანტურიას ბრალი 2 მუხლით განზრახ მკვლელობის და იარაღის მართსაწინააღმდეგო შეძენა შენახვა ტარებისთვის ჰქონდა წარდგენილი. სამსონ ქუთათელაძე საკუთარ კაბინეტში 2018 წლის 15 იანვარს ცეცხლსროლი იარაღით მოკლული იპოვეს. გიორგი ჭანტურია მალევე დააკავეს, თუმცა 18 იანვარს ბრალის წარდგენის გარეშე გაათავისუფლეს. მოგვიანებით ჭანტურიას სამართალდამცველებმა 8 აგვისტოს დააკავეს განზრახ მკვლელობისა და ცეცხლსროლი იარაღის მართსაწინააღმდეგო შეძენა შენახვა ტარების ბრალდებით. 3 მაისს სასამართლომ ჭანტურია გირაოს საანცვლოდ გაათავისუფლა. მკვლელობის ნაწილში გადაჭენი არ არის განუყურებელი. როგორც არ უნდა არსებობდეს წმენა, ეჭვი, განწყობა სასამართლოში გამოკვლეული მტკიცებულებებით ის ფაქტი ვერ იქნა დადგენილი. გიორგი ჭანტურია ცნობილი ხნის უდანაშაულობა და გამართლდა სისხლის სამართლის კოდექსის 100 მუხლით 236 მუხლის მეორე ნაწილით და 236 მუხლის მესამე ნაწილით წარდგენილ მომდებებში. გიორგი ჭანტურია ცნობილი ხნის დამნაშავედ სისხლის სამართლის კოდექსის 239 მუხლის მესამე ნაწილით გათვალისწინებული დანაშაულის ჩადენისათვის სასარჩელი სახედად განესაზღვრა თავისუფლების აღკვეთა 6 წლის ვადი. მოსამართლემ მადონა მაისურაძე მიიღო ძალიან მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება და გიორგი ჭანტურია ცნო უდანაშაულოდ სისხლის სამართლის კოდექსის 100 მუხლით გათვალისწინებულ ბრალდებაში. ჩვენ იმეთავითვე ამ საქმის წარმოებისთანავე ვაცხადებდით, რომ გიორგი ჭანტურიას არ აქვს ეს დანაშაული ჩადენილი და რომ მის მიმართ ფალსიფიცირებული მტკიცებულებების გზით ცდილობდა პროკურატურა და შინაგან საქმეთა სამინისტრო ბრალდების დამტკიცებას. ბრალდების ხარეს მიაჩნდა და დღესაც მიაჩნია, რომ წარმოდგენილი მტკიცებულებები ადასტურებენ, რომ სამსონ ქუთათელაძე მოკლა გიორგი ჭანტურიამ. თუმცა პირველი ინსტანციის სასამართლომ მიიღო ის გადაწყვეტილება, რაც მიიღო, კერძოდ აღნიშნულ ეპიზოდში გაამართლა ბრალდებული, თუმცა ბრძოლა გრძელდება, ბრალდების ხმარეს შეეცდება, რომ კანონი დადგენილ ვადაში რუსთავის საქალაქო სასამართლოს აღნიშნული გადაწყვეტილება გაასაჩივროს ზემდგომ ინსტანციაში. ხვალიდან ყოველ შაბათ-კვირას საქართველოს პირველი არხის პროექტი ტელესკოლა მოსწავლეებს ახალ შესაძლებლობებს შესთავაზებს. საქართველოს განათლების, მეცნიერების, კულტურის და სპორტის სამინისტროს და ბრიტანეთის საბჭოს მხარდაჭერით 5 კვირის განმავლობაში ტელესკოლაში BBC-ს ინგლისური ენის შემსწავლელი პროგრამა „ურმოკრული ამბები“ გავა. პროგრამა, რომელიც წარმატებით გადაიცემოდა და გადაიცემა ჰონკონგში, მონტენეგროში, სერბეთში, თურქეთსა და სხვა ქვეყნებში. ქართულ მოსწავლეებს საშუალებას მისცემს ზაფხულის პერიოდი ეფექტურად გამოიყენონ. სერიალის ფორმატის გაკვეთილები სახალის მოთხრობილი ეპიზოდებისგან შედგება და თანამედროვე ბრიტანულით მოსწავლეებს ლექსიკის გამდიდრებასა და გრამატიკის უკეთ ათვისებაში ეხმარება.
გაჩნდა იდეა, რომ აზაფხულის არდადეგების პერიოდში მოსახლეობისთვის და მათ შორის სკოლის მოსწავლეებისთვის შეგვეთავაზებინა ინგლისური ენის შესწავლელი პროგრამა. ამასთან დაკავშირებით აქტიურად ვითანამშრომლებდა ბრიტანეთის საბჭოსთან და სწორედ BBC-ს ერთ-ერთი ცნობილი ინგლისური ენის შემსწავლელი სერიალი სწორედ 13 ივნისს გავა პირველი არხის ეთერში. ეს გახლავთ პროგრამა ინგლისური ენის შემსწავლელთათვის, რომელსაც აქვს განსხვავებული ფორმატი. ფორმატი არის დაახლოებით ფილმის ან სერიალის, რომელიც შესაძლებლობას მისცემს მსმენელს, მაყურებელს უფრო მეტი შეიტყოს ბრიტანული კულტურისა თუ ყოფის შესახებ. პარალელურად იმისა, რომ ისინი შეძლებენ ინგლისური ენის კომპეტენციის განვითარებას. 15 დღის შემდეგ მე მყავს ბათუმის წარმომადგენელი ალექსანდრე მილორავა აჭარის ტელევიზიის წინ შიმშილობას წყვეტს. მილორავა, რომელიც მრჩეველთა საბჭოსგან დირექტორისთვის იმპიჩმენტის გამოცხადებას ითხოვდა, ამბობს, რომ შიმშილობის შეწყვეტის გადაწყვეტილება მას შემდეგ მიიღო, რაც მრჩეველთა საბჭოს ერთ-ერთი წევრისგან თამარ წილოსანისგან მოისმინა, რომ იმპიჩმენტის პროცედურის დაწყებას მხარს იმ შემთხვევაში დაუჭერს, თუ ტელევიზიის წინ აქცია შეწყდება. მილორავა თამარ წილოსანის გადაწყვეტილებას ელოდება, თუმცა ამბობს, რომ იგი 3 დღე კონტაქტზე არ გამოდის. ამასთან მილორავა აცხადებს, რომ აჭარის უმაღლეს საბჭოში მიმდინარეობს კონსულტაციები ოპოზიციის წარმომადგენლებთან მრჩეველთა საბჭოსთვის უნდობლობის გამოცხადების თაობაზე. და როგორც უკვე გითხარით, ცოტა ხნის წინ საქართველოში კორონავირუსის კიდევ 6 ახალი შემთხვევა გამოვლინდა. შესაბამისად, ბოლო 24 საათის განმავლობაში დადასტურებულ შემთხვევათა რაოდენობა 15 შეადგინა. 6 ახალი პაციენტი რესპუბლიკურ საავადმყოფოშია და კლინიკაში ოფიციალური კომენტარი ცოტა ხნის წინ გაკეთდა. რესპუბლიკურ საავადმყოფოში ამ წუთას 38 პაციენტია დაკვირვებისკენ, აქედან 17 დადასტურებული აქვს COVID ინფექცია. დადასტურებული COVID ინფექციის მქონე პაციენტებიდან ერთის მდგომარეობა კვლავ განიხილება როგორც კრიტიკული მდგომარეობა, იცით ეს პაციენტი არადერთხელ მოგვიხსენებია. ჩვენ თქვენთვის მართვის უნთქვაზეა, თუმცა რაღაც გაუმჯობესება ვთქვათ ფილტვის პნევმონიის მხრივ არის. და ვნახოთ როგორ განვითარდება მოვლენები, ძალიან გვაღელვებს მისი მდგომარეობა. დანარჩენი პაციენტების მდგომარეობა დამაკმაყოფილებელია. დღეს მოგვივიდა ჩვენ მიერ ჩატარებული დაახლოებით 40-მდე ტესტის პასუხი და აქედან 3 პაციენტი 5 პაციენტს ჰქონდა დადასტურებული, სულ 6 პაციენტს ჰქონდა დადასტურებული COVID ინფექცია. ინფიცირების წყაროების ნაწილი ცნობილია. როგორც მოგახსენებთ, რაც შეეხება ახლად დადასტურებულ შემთხვევებს, ვიდან მოძიება მიმდინარეობს კიდევ რამდენიმე ინფიცირების წყაროსი. მომბე ამ დროისთვის დასრულებულია. მე გემშვიდობებით, ნახვამდის. დეზინფორმაცია ვირუსზე სწრაფად ვრცელდება. ერთი შეხედვით უწყინარი ფეიქ ნიუსების უკანაც კი ყოველთვის კონკრეტული ძალის ინტერესები დგას და მათი მსხვერპლიც რეალური ადამიანები არიან. დეზინფორმაცია ანადგურებს ჩვენს იმედებს, აჩენს ფუჭმოლოდინებს.